Professor Fukuyama, thank you. პროფესორო ფუკუიამა, დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ გვეწვიეთ. Recently, Პოლოხან საკმაოდ ბევრი ამერიკელი სპიკერის, იქნებოდა ეს სახელმწიფო ადმინისტრაციის ყოფილი წარმომადგენელი თუ ანალიტიკოსი, მოსმენა, როცა ისინი შეერთებული შტატების დემოკრატიის გამოწვევებზე მსჯელობენ და კრიზისსაც კი ახსენებენ, საკმაოდ იმედგამაცრუებელია. Quite depressive and not helpful at all to hear about the challenges of the US democracy. Even crisis is named. And it's not არაფრით ეხმარება მათ, ვინც მთელი ცხოვრება მიუძღვნა ლიბერალური დემოკრატიის იდეას, ანდა ვისაც ჯერა ამ იდეის გულისხმობა ახალგაზრდობას. თუმცა საკმაოდ ხელშემწყობია მათთვის, ვინც ხელისუფლების შენარჩუნებისთვის არგუმენტად იყენებს ამ ვითარებას. Themselves in power try to use this as an argument that you see. აი ნახეთ, იქ კრიზისია, ლიბერალური დემოკრატია დასავლეთშიც კი არ მუშაობს, რომ ლიბერალურ დემოკრატიას ადამიანებისთვის კარგი არაფერი მოაქვს. ასე საქართველოს შემთხვევაშიც. ისინი ცდილობენ რაღაც საშიში მოიფიქრონ და გუშინ ამის საილუსტრაციოდ ერთ-ერთი ფრაზა მოიყვანეთ. Phrases you quoted one of them თუკი ლიბერალებს ხმას მიცემთ, ისინი მოვლენ და ვაჟებს ქალებად გადაგიქცევენ, ქალებს კი ვაჟებად. საქართველოში მსგავსი ფრაზა ყველაზე ხშირად ასე ჟღერს. დედა და მამა. Okay, but ჩემი შეკითხვა ასეთი იქნება. რას უწოდებდით, ან როგორ დაახასიათებდით დემოკრატიის მდგომარეობას შეერთებულ შტატებში და მსოფლიოში? რა სახის ტრანსფორმაციის წინაშე დგას ახლა შეერთებული შტატები? ფიქრობ, ამერიკის დემოკრატიაში რეალური პრობლემის მოწმენი ვართ, ვინაიდან გვყავს ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც შეეცადა ჩაბღაუჭებოდა ძალაუფლებას. მას არ სურდა ძალაუფლება გადაეპარებინა კანონიერი მემკვიდრისთვის. ფიქრობ, ძალიან შემაშფოთებელია ის ფაქტი, რომ ამდენ ამერიკელს კვლავაც სურს მას ხმა მისცეს, იმის მიუხედავად, რაც მან ჩაიდინა. ეს არ ნიშნავს, რომ ამერიკული დემოკრატია დასრულდა, ფიქრობ, ეს არის გამოწვევა. ბევრი გამოწვევის წინაშე ვდგავართ წარსულში და დემოკრატიის ერთ-ერთი პრივილეგია ის არის, რომ შეგიძლია შეცდომების გამოსწორება და შეგიძლია ინსტიტუტების გამოსწორება, როცა მათ საფრთხე ექმნება. თუმცა ეჭვგარეშეა, რომ ნოემბერში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები, რადგან ის ზეგავლენას მოახდენს არა მხოლოდ ამერიკის საშინაო წესრიგზე, არამედ საერთაშორისო წესრიგზეც. იმის გათვალისწინებით, მოცემულ მომენტში რამდენად გადაჯაჭვულია ერთმანეთზე საშინაო და საგარეო პოლიტიკა. დონალდ ტრამპი ახსენეთ. ამბობენ, თუ კი ის პრეზიდენტი გახდება, სხვაგვარი ვითარება შეიქმნება, ვიდრე მისი პრეზიდენტობის პირველი ვადის დროს იყო, რომ ბევრად უარესი იქნება, რაც ბევრისგან მომისმენია. მათ შორის ინსტიტუტებისთვის საფრთხის შექმნის მხრივაც. თუმცა, იმის თქმა მინდა, რომ ერთია რას ამბობს ის კამპანიის წარმოებისას და რით ემუქრება არაერთ ადამიანს, მაგრამ მეორეა რას იზამს, როცა ან თუ კი ის პრეზიდენტი გახდება. რა კომენტარს გააკეთებდით ამაზე? რა მოლოდინი გაქვთ? რეალურია, რომ მთელი სისტემა, მთელი დემოკრატია, მთელი ქვეყნის ინსტიტუტები არ აღმოჩნდება საკმარისად მედეგი ერთი პირის შესაძლო მცდარი გადაწყვეტილებების დასაბალანსებლად. ფიქრობ, საქმე არ გვექნება უბრალოდ ერთ პირთან. ვინაიდან ერთ-ერთი, რასაც ის აკეთებს, არის რომ ქირაობს უამრავ მისადმი ერთგულ ადამიანს, რომელთა სახელმწიფო თანამდებობებზე დანიშვნასაც აპირებს. ჩვენს დიდი ბრძოლა იქნება. რადგან ვფიქრობ, საჯარო სამსახური და ბიუროკრატია ამას შეეწინააღმდეგება. სასამართლო სისტემა საკმაოდ ძლიერია შეერთებულ შტატებში. ნაწილობრივ იმის გამოც, რომ ფედერალურ დონეზე მოსამართლეები უვადოდ არიან დანიშნულები და ძალიან ძნელია მათი მოხსნა. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ მან დანიშნა ცალკეული მოსამართლეები, მის მიმართ მეტად ლოიალურად განწყობილები, ისინი შედარებით ცოტანი არიან. ამიტომაც არის, რომ სასამართლო სისტემა ალბათ საპრეზიდენტო ძალაუფლების ყველაზე მნიშვნელოვანი დამბალანსებელი აღმოჩნდა. თუმცა მიზეზი, რატომაც მეც და სხვაებიც მოველით, რომ ტრამპის მეორე ვადა განსხვავებული იქნება, არის ის, რომ პირველ ვადაში მას არ ჰყავდა პარტნიორები, თანაშემწეები, რომლებიც მის პოლიტიკებს გაატარებდნენ. ფიქრობ, მათ გაიაზრეს, რომ ეს მათი სუსტი მხარე იყო და აპირებენ ამის გამოსწორებას
ბევრად მეტი ერთგული ადამიანის დაქირავებას მთავრობაში, მაგრამ არ ვიცით ეს გამოვა თუ არა. But we don't know whether that's going to succeed or not. როგორ ზეგავლენას იქონიებს ეს საგარეო პოლიტიკურ დღის წესრიგზე? რა მასშტაბის ცვლილება შეიძლება ამან მოიტანოს? ეს ცვლილება შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 1 თვის წინ კამპანიის დროს მან განაცხადა, რომ ნატოს წევრებს არ დაუფარავთ სავალდებულო სახდელი, როგორც ის უწოდებს, სასაცილოც კი არ გან. ნატოში არანაირი სავალდებულო სახდელები არ არსებობს, თუმცა მან ფაქტობრივად რუსეთს უთხრა, რომ წავიდეს და თავს დაესხას ნატოს იმ წევრებს, რომლებსაც არ გადაუხდიათ. He's told other people მოგვიანებით რაღაც შესწორება გააკეთა. დიახ, მაგრამ მან ნამდვილად უთხრა ადამიანებს პირად საუბრებში, რომ მას სურს ნატოდან გამოსვლა. შესაძლოა მან ეს ვერ მოახერხოს სამართლებრივად, მაგრამ ნატოს შემაკავებელი ეფექტი ნამდვილად არის დამოკიდებული ნატოს მტრების რწმენაზე, რომ ალიანსის წევრები ერთობლივად, გადამჭრელად იმოქმედებენ. თუკი პრეზიდენტს სინამდვილეში არ სურს მეხუთე მუხლის ვალდებულების შესრულება, ეს ასუსტებს შეკავების ამ კომპონენტს. ფიქრობ ამ საფრთხის წინაშე ვდგავართ. So that's, I think, a danger that we face. ვიცი, ხშირად გისვამენ შეკითხვას ისტორიის დასასრულის კონცეფციაზე. ვიცი თქვენი განმარტებაც და ამ კონცეფციის არსიც. თქვენს ამას წინანდელ ინტერვიუში, რომელიც ტელეკომპანია დოჟს მიეცით, აგრეთვე ბრძანეთ, რომ ლიბერალურ დემოკრატიას უნდა ვხედავდეთ ჩვენი პოლიტიკური ქმედებების გრძელვადიან მიზნად და რომ არ უნდა დავკარგოთ ლიბერალური დემოკრატიის სასურველობა, როგორც საზოგადოებისა, როგორშიც ცხოვრებაც ჩვენ გვსურს. Desirability of liberal democracy as the kind of society we want to live in. მაგრამ როგორ შეიძლება ამას ხელი შეეწყოს დასავლეთის საზოგადოებებში და ისეთ საზოგადოებაშიც, როგორიც საქართველოშია, სადაც ჩვენ არასდროს მიგვიღწევია რეალური დემოკრატიული მმართველობისთვის, გულისხმობ განვითარებულ დემოკრატიას. როგორ შეიძლება ამას დაეხმარონ პარტნიორები ან თავად საქართველოს მოქალაქეები? რა იქნებოდა თქვენი გზავნილი? მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ საქართველოში დემოკრატია უნდა დაიცვან თავად საქართველოს მოქალაქეებმა. როცა წელიწადზე ცოტათი მეტი ხნის წინ მთავრობამ სცადა არასამთავრობოების შესახებ რუსული ყაიდის კანონის მიღება, რასაც საქართველოს სამოქალაქო საზოგადოება წინ აღუდგა, იყო უზარმაზარი დემონსტრაციები და მთავრობა იზოლებული გახდა უკან დაეხია, ვფიქრობ, ეს არის იმ სახის პოლიტიკური ქმედება, რომელიც ნამდვილად საჭიროა დემოკრატიული ინსტიტუტების დასაცავად. Democratic institutions. ფიქრობ, არჩევნებში გამარჯვებაც კვლავაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ფიქრობ, გასულ წელს პოლონეთმა ძალიან კარგად მოახერხა ის, რომ ლიბერალურმა ოპოზიციურმა პარტიებმა ითანამშრომლეს ერთმანეთთან არჩევნებში გამარჯვება მთავრობაში თავიანთი ლიდერის მოყვანა და კანონისა და სამართლის პარტიის ჩანაცვლება რომ შეძლებოდათ. ამ ყველაფერს ჭირდება ორგანიზება და მობილიზაცია. უნდა დაარწმუნოთ ადამიანები გამოსვლის, გაპროტესტების, ხმის მიცემის და ასეთი რაღაცების საჭიროებაში. ეს არის გზა ძალაუფლებისკენ ლიბერალურ დემოკრატიაში და ვფიქრობ, ეს არის ლიბერალური დემოკრატიის უპირატესობა. როცა ახსენებთ გამარჯვებას, გულისხმობთ ოპოზიციას თუ ტრანსფორმაციისა და წინსვლის იდეას? კონკრეტულად რას გულისხმობთ? იცით, ეს ყველაფერი არის აუცილებელი. ხალხი არ გამოვა და არ მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, თუ კი ამისთვის სათანადო მიზეზი არ ექნება. ფიქრობ, საჭიროა აუხსნათ მათ არა მარტო ის, რამდენად მნიშვნელოვანია ცალკეული პოლიტიკები, არამედ ის თუ რამდენად მნიშვნელოვანია დემოკრატიული სისტემის შენარჩუნება და მათი თავისუფლება. ფიქრობ, რომ ასეთი სულისკვეთება იყო ხალხის მოტივაცია 1989-ში, 1991-ში, რამაც ისინი ქუჩებში გამოიყვანა მთელ კომუნისტურ სივრცეში. ფიქრობ, საჭიროა გავაცოცხლოთ თავისუფლების ის სულისკვეთება, რაც რეალურად არის ლიდერების საქმე. იმათი, ვინც დემოკრატებს მოქმედების სულისკვეთებას შთაბერავს. თუმცა ამ საპარლამენტო არჩევნებისას გარემო, როგორც საქართველოში, ისე გლობალურად, ძალიან რთული და გამოწვევებით სავსეა. იმ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის ჩავარდნის შემდგომი კამპანია კვლავაც გრძელდება. ახლა უკვე მათ წარმოადგენს საკონსტიტუციო ცვლილებების ინიციატივა LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ.
და ეს გამოიყენება ინსტრუმენტად სამოქალაქო საზოგადოების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და იმათ წინააღმდეგ, ვინც მათ აფინანსებს, საქართველოს პარტნიორებისა და დასავლური ფონდების წინააღმდეგ. And this is used as an instrument against civil society, NGOs, and independent NGOs, and also those who finance them. And those are partners of Georgia and Western funds. And მათ მიმართ მმართველი პარტიის კრიტიკა არის დაუსრულებელი და უსაზღვრო. ასეთ ვითარებაში რა შეიძლება იყოს კონტრძალა, კონტრარგუმენტი საქართველოს საზოგადოებისთვის? ვინაიდან არ ვიცი საზოგადოების რა ნაწილს აქვს დემოკრატიის იდეის მიმართ მყარი რწმენა. What part of the society is, strong in its beliefs in democracy? დიახ, ვიცით ევროინტეგრაციისა და ნატოში ინტეგრაციის მიმართ მხარდაჭერის ხარისხი, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული ამ მხარდაჭერაში დემოკრატიის მიმართ რწმენის ხარისხის მასშტაბში. Of this belief in democracy. ფიქრობ არგუმენტები უნდა იყოს სხვადასხვა დონეზე. უნდა შეახსენოთ ადამიანებს, რამდენად მნიშვნელოვანია იმ ინსტიტუტების არსებობა, რომლებიც მათ თავისუფლებას დაიცავს. უნდა შეახსენოთ ხალხს, რა საშინელებაა ცხოვრება რუსეთის მსგავს ქვეყნებში, სადაც არ გააჩნიათ თავისუფლება. რა ემართებათ ჩვეულებრივ ადამიანებს, როცა ხდება მათი მობილიზაცია და ჩათრევა ომში, რომელიც მათ სინამდვილეში არ უნდათ. უნდა შეახსენოთ ადამიანებს ავტორიტარული მთავრობების რეალურ ზეგავლენებზე, რასაც მივყავართ ომსა და აგრესიამდე. ფიქრობ, ლიბერალური დემოკრატიის სასარგებლო ერთ-ერთი ძლიერი არგუმენტი ის არის, რომ ვინაიდან ის საჭიროებს ხალხის თანხმობას, ისინი არ ებმებიან ისეთ კონფლიქტებში, როგორშიც ავტორიტარული სახელმწიფოები. They don't get into the kinds of conflicts that authoritarian states do. So all of those, I think, are part of the arguments, the counter arguments that need to be made. ყველაფერი არის ნაწილი არგუმენტების, კონტრარგუმენტებისა, რომლებიც უნდა იყოს გამოყენებული. კიდევ ერთი რამ, რაც ადამიანებმა უნდა გაიაზრონ, არის ის, რომ არსებობს თავისუფლებათა იერარქია. ერთ-ერთი რამ, რასაც დემოკრატიის მტრები აკეთებენ, ცდილობენ წარმოაჩინონ ისე, რომ მაგალითად LGBTQ უფლებები არის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლებები. მეც ვთვლი, რომ ეს მნიშვნელოვანია და დაცული უნდა იყოს, თუმცა არსებობს კიდევ უფრო ფუნდამენტური უფლებები. როგორებიცაა პრესის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, შეკრების თავისუფლება, ხმის მიცემის თავისუფლება. ისინი არ არსებობს ავტორიტარულ ქვეყნებში, არც ბელარუსში, არც რუსეთში, არც ჩინეთში. ეს არის გზავნილი, რომელიც მუდმივად უნდა იყოს ჩაბეჭდილი ადამიანებში. თავისუფლებებს, რომლებიც ახლა ჩამოთვალეთ, უკვე მრავალი წლის წინ ესხმოდნენ თავს რუსეთში. და იყო ჩახშობილი ვლადიმირ პუტინის მიერ. Suppressed in Russia by Vladimir Putin. სინამდვილეში დასავლეთს ჰქონდა საკმარისზე მეტი მაგალითი, ნიშანი და მტკიცებულება იმისთვის, დაენახა საით მიექანებოდა პუტინის რეჟიმი და საით მიექანებდა ქვეყანას. Not to see where he was heading to and taking his country to. თუმცა მაინც და ქართველებისთვის ეს ძალიან მტკივნეული იყო, ვინაიდან ეს მოხდა 2008 წლის ომის შემდეგ. დასავლეთმა რუსეთს შესთავაზა ის კარგად ცნობილი გადატვირთვის ღილაკი და მისცა მას ევროპის ენერგობაზარზე მძლავრი ინტეგრაციის შესაძლებლობა. And let's also Russia to be that integrated into Europe's energy market, etc. ფიქრობ, ნათელი იყო, რომ საკუთარ ქვეყანასა და მეზობელ სახელმწიფოებში დემოკრატიის მტერი ვერასდროს იქნებოდა სანდო პარტნიორის საერთაშორისო ასპარეზზე. არ მგონია, რომ დასავლეთში ამდენი სულელი იყო, რომ ეს არ ცოდნოდათ. It was clear, I think, and I don't think there are so many fools in the West that they didn't know that. რუსეთის ოპოზიციაც ვლადიმირ კარამურზას ჩათვლით, რომელიც ახლა ციხეშია, ამბობდა თავის 6 წლის წინანდელ ინტერვიუში, რომ ავტორიტარი ლიდერისა და სახელმწიფოსგან კარგს არაფერს უნდა ელოდა. პროფესორო, ფიქრობთ, რომ ახლა მაინც ყველაფერს ადეკვატური სახელი დაერქვა? ჩემი აზრით, უკრაინაში სრულმასშტაბიანმა შეჭრამ უამრავი ადამიანი გამოაფხიზლა და დაანახა მათ გამოწვევა, რომლის წინაშეც ვართ. ფიქრობ, სრულად გამოფხიზლებულები არ არიან, ვინაიდან საჭიროა მაღალი დონის ინვესტირება სამხედრო მზადყოფნაში.
ეს საჭიროა როგორც უკრაინის მხარდასაჭერად მიმდინარე ომში, ასევე შეკავებისთვის და თუ აუცილებელი იქნება მომავალ ომში ბრძოლისთვის. ვინაიდან ჩემი აზრით პუტინმა გარკვევით განაცხადა, რომ გაჩერებას არ აპირებს იმ შემთხვევაშიც კი თუ კი ის უკრაინის დამარცხებას მოახერხებს. ეს არ იქნება დასასრული. სინამდვილეში მას სურს საბჭოთა კავშირის აღდგენა, რაც ნიშნავს, რომ იქნება ზეწოლა საქართველოს წინააღმდეგ, მოლდოვის წინააღმდეგ, შესაძლოა იყოს ზეწოლა ბალტიის ქვეყნების და ყველას წინააღმდეგ, ვინც ახლა საფრთხის ქვეშ არის. ახლა მათ არ აქვს საკმარისი სამრეწველო ბაზა, არ გააჩნიათ აქტიური სამხედრო ძალები, რომ თავი დაიცვან და ჩემი აზრით კრიტიკული მნიშვნელობა აქვს იმის გააზრებას, რომ განსხვავებულ დროში ვიმყოფებით. როცა გეოპოლიტიკა და ფართომასშტაბიანი კონფლიქტები რეალობაა. ეს არის რაც უნდა ესმოდეთ პოლიტიკოსებს და მათ უნდა გამოიშინონ ნება რთული გადაწყვეტილებების მისაღებად, რომ მოემზადონ ასეთი მსოფლიოსთვის. შესაძლოა, ბევრი ფიქრობდეს, რომ ახლა არ არის ანალიზისა და წარსული გაკვეთილების სწავლის დრო. იქნება ეს ახლო თუ უფრო შორეული წარსულისა. Of the past being it close or the older ones, but still are the lessons learned. თუმცა მაინც ვიკითხავ, ნასწავლია ეს გაკვეთილები. გულისხმობ, საკმარისად კარგად არის თუ არა გაგებული რუსეთისა და მისგან მომდინარე საფრთხის შესახებ გაკვეთილები. Why I'm asking that? Because რატომ გეკითხებით ამას? იმის მიუხედავად, რომ არის ერთსულოვანი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ, დღეს ვართ იმ რეალობაში, როცა უკრაინა აგრძელებს მამაცურ ბრძოლას რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ და მას აქვს საბრძოლო მასალის და შეერაღების დეფიციტი. ის სასოწარკვეთილი ითხოვს მათ მიწოდებას. And asking desperately for that. რამდენად გაბედული და მკაფიო უნდა იყოს დღეს დასავლეთი. საკმარისად თვლით, რასაც ის აკეთებს, თუ მეტია შესაძლებელი. Do you find it enough or do you think there is more possible? Of course, yeah, there's რა თქმა უნდა, ყოველთვის მეტის გაკეთება აუცილებელი და შესაძლებელი, მაგრამ გულახდილები ვიყოთ და ვთქვათ, სად არის რეალური პრობლემა. რეალური პრობლემა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესსა და რესპუბლიკურ პარტიაშია, რომელიც ამ კონფლიქტში სინამდვილეში სხვა მხარეს გადავიდა. რესპუბლიკურ პარტიაში გულშემატკივრობენ ავტორიტარულ მთავრობას, ძლიერ მმართველს და გულწრფელად რომ ვთქვათ, ამერიკელი მემარჯვენეები გულშემატკივრობენ თავად პუტინსაც. უწინ უმრავლეს შემთხვევაში უკიდურესი მემარცხენეები ავლენდნენ სიმპათიას საბჭოთა კავშირის მიმართ, მაგრამ ჩვენი პოლიტიკა შეიცვალა და უკიდურესმა მემარცხენეებმა და უკიდურესმა მემარჯვენეებმა თითქოს ძალები გააერთიანეს. მათ არ აქვთ განცდა, რომ უკრაინა გადასარჩენია. მათ ჩვეულებრივად სურთ, რომ იხილონ პუტინის მიერ უკრაინის დამარცხება, რადგან არაერთი ილუზიის ტყვეობაში არიან. ისინი ამბობენ, რომ ეს რუსეთი ქრისტიანული სახელმწიფოა, რომ პუტინი ახლა იცავს ჩვენს ქრისტიანულ ცივილიზაციას და ასე შემდეგ. ისინი სრულიად ცდებიან, მაგრამ სამწუხაროდ ისინი იქცნენ პოლიტიკური ხმების მნიშვნელოვან ნაწილად, რომელიც ახლა განსაზღვრავს ამერიკის პოლიტიკას. ეს შეიძლება მოხდეს ევროპაში, სადაც საპარლამენტო არჩევნებია და არის გარკვეული მოლოდინი, რომ ეს პოპულისტური პარტიები წარმატებას ევროპაშიც მიაღწევენ. ვიმედოვნებ, რომ ასე არ იქნება, მაგრამ რეალური საფრთხის წინაშე ვდგავართ. That's real risk that we face. Yes, very challenging time for the liberal. ძალიან სახიფათო დრო და ეტაპია ლიბერალური დემოკრატიისთვის. რას უწოდებდით ამ ეტაპს? როგორ აღწერდით მას? რა ჰქვია ამ ეტაპს? სავსებით განსაზღვრული და მკაფიო, რომ ეს არ არის ლიბერალური დემოკრატიის დასასრული, თუმცა ძალიან რთული დრო უდგას. Very very hard time now. Well, yeah, I don't know. არ მაქვს მოფიქრებული შესატყვისი სახელი ამ პერიოდისთვის. ჩვენ დემოკრატიის უკუსვლავ უწოდეთ, ვინაიდან დემოკრატია შემცირდა რაოდენობრივად და ხარისხობრივად მსოფლიოს მრავალ ადგილას. სინამდვილეში საკითხავი ეს არის. ეს მომენტალური უკუსვლა, ხანქარა უკან დაბრუნდება და დემოკრატია დაიბრუნებს თვითრწმენას, თუ ეს არის უფრო გრძელვადიანი ვარდნა. Back in the other direction and democracy will regain its self-confidence, or does this represent a longer-term decline? And I think that it's very hard to know. ფიქრობ ძალიან ძნელი ამის განსაზღვრა, თუმცა ვიტყვი, რომ ავტორიტარულ მმართველობას აქვს რეალური ხარვეზები. ისინი ერთვებიან ომებში, დისტანცირდებიან საკუთარი ხალხისაგან, იღებენ ცუდ გადაწყვეტილებებს, წარუმატებლები არიან ეკონომიკაში.
ამერიკად ჩემი აზრით გრძელვადიან პერსპექტივაში არის ბევრი წონიანი მიზეზი იმისთვის, რომ ადამიანებმა დემოკრატიაში ცხოვრება აირჩიონ. თუ კი ამაში დარწმუნება გჭირდებათ, კითხეთ საკუთარ თავს, სად სურთ წასვლა ადამიანებს, ძალადობრივი, ომებით განადგურებული, ღარიბი, ცუდად მართული ქვეყნებიდან. მათ არ უნდათ რუსეთში წასვლა, არ უნდათ ჩინეთში წასვლა, არ უნდათ ირანში წასვლა, მათ უნდათ წასვლა ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. მათ სურთ წასვლა დემოკრატიულ სახელმწიფოებში, სადაც მათ ბავშვებს ექნებათ შესაძლებლობები, სადაც უსაფრთხოდ იქნებიან და ასე შემდეგ. ასეთი ქვეყნების დატოვებით ადამიანები ადასტურებენ, რომ ლიბერალური დემოკრატია კვლავაც ბევრად უკეთესი სისტემაა. რამ ან ვინ შეიძლება დაიცვას ლიბერალური დემოკრატია? ეს თავად ხალხმა უნდა გააკეთოს. ამას გულისხმობს ლიბერალურ დემოკრატიაში ცხოვრება, რომ დამოკიდებული ხარ მოქალაქეების რწმენაზე, რომ დაიცავენ თავიანთ უფლებებს და თავისუფლებებს. თუ კი მათ არ სურთ ამის გაკეთება, მათ გადასარჩენად ვერაფერს იზამ. ამას ვერ შეძლებს თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი. ვერა. ანდა ძლიერი მართველი, როგორც ზოგიერთს გონია. უკრაინის ინტეგრაცია ნატოში. გამოცხადებულია, რომ უკრაინა გახდება ნატოს წევრი. თუმცა ასევე ითქვა, რომ ეს არ მოხდება, ვიდრე ომი არ დასრულდება. ეს ძალიან რთული სცენარია, თუმცა მგონია, რომ არ არის აუცილებელი ომის დასრულება ისე, რომ ხელი მოეწეროს ნამდვილ სამშვიდობო შეთანხმებას. სინამდვილეში არ მგონია, რომ განჭვრეტად მომავალში დიდად შესაძლებელია, რომ ასეთი რამ მოხდეს, რომ უკრაინამ სრულად განდევნოს რუსეთი თავისი ტერიტორიიდან, რომელიც მას ოკუპირებული აქვს, ან უკრაინა შეეგუოს ტერიტორიის დაკარგვას და მეორე მხრივ, არ მგონია რუსეთმა უარი თქვას უკრაინის დამორჩილების მცდელობაზე. თუმცა შესაძლებელია წარმოიდგინოთ ცეცხლის შეწყვეტა, რაც ოფიციალურად მშვიდობა არ არის და ის აჩერებს აქტიურ საომარ მოქმედებებს. ასეთ ვითარებაში მიმაჩნია, რომ შესაძლებელია ნატოში გაწევრიანებაზე ლაპარაკი. არსებობს ამისი არაერთი პრეცედენტი. კორეის ომი მაგალითად არასდროს დასრულებულა. არასდროს ყოფილა მიღწეული სამშვიდობო შეთანხმება კორეაში, მაგრამ 1953 წელს იყო ცეცხლის შეწყვეტა და ამან სამხრეთ კორეას მისცა შესაძლებლობა შესულიყო ალიანსში ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც დღემდე განაგრძობს არსებობას. ასე რომ შესაძლებელია აქტიური კონფლიქტის შეწყვეტის მიღწევა, არა სამშვიდობო შეთანხმების, არამედ კონფლიქტის შეწყვეტის და იმ ეტაპზე ვფიქრობ ნატოში გაწევრიანება არათუ შესაძლებელი, სრულიად აუცილებელიც არის. ვინაიდან ვერ წარმომიდგენია პუტინმა ოდესმე გადაიფიქროს უკრაინის სრულად დაპყრობა და ამის შეწყვეტის ერთადერთი გზა არის ნატოში გაწევრიანება. რა ალბათობაა იმისა, რომ ომი უკრაინაში, რუსეთის სრულმასშტაბიანი ომი უკრაინის წინააღმდეგ უკონტროლო გახდეს? რამდენად შესაძლებელია ეს ომი გაფართოვდეს? ფიქრობ ეს დამოკიდებულია იმაზე, რა მოხდება თავად უკრაინაში. უკრაინელები ძალიან წარმატებულები არიან რუსეთის არმიის განადგურებაში. მათ მოახერხეს რუსეთის შავი ზღვის ფლოტის დაახლოებით მესამედის ჩაძირვა, ძალიან მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. შეაჩერეს რუსები. ამ ომის მიმდინარეობის გამო ახლა რუსეთს არ გააჩნია უნარი თავს დაესხა სხვა ქვეყნებს, რადგან მისი არმიის 99% საკუთრივ უკრაინაშია ჩართული. ასე რომ ვფიქრობ, ეს კონფლიქტი განსაზღვრავს იმას, თუ რა მოხდება სხვა ადგილებში. მოდით ჯერ თბილისში ყოფნის მიზეზზე გკითხავთ. ლიდერობის აკადემია განვითარებისთვის ამ კურსის მორიგი სეზონია, რომელიც ორგანიზებულია სტენფორდის უნივერსიტეტისა და ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მიერ, თბილისის თავისუფალ უნივერსიტეტთან პარტნიორობით. And in partnership with Free University of Tbilisi, it's the 6th season. ეს უკვე მეექვსე სეზონია, რა? და კონკურენცია იზრდება და იზრდება. გულისხმობ ამ პროცესში ჩართვის მსურველთა რაოდენობის ზრდას. This process, I would call it. რას ფიქრობთ, რატომ აღმოჩნდა ის ასეთი წარმატებული საქართველოში? ჩვენ ვცდილობთ მივიღოთ ის ადამიანები, რომლებმაც უკვე წარმოაჩინეს თავი ლიდერებად, რომლებსაც მნიშვნელოვანი რაღაცები აქვთ გაკეთებული, მაგრამ აქვთ გაგრძელების და უფრო დიდი რაღაცების გაკეთების პოტენციალი თავის კარიერაში. იცით, რომ მე უნივერსიტეტს წარმოვადგენ და რას აკეთებს უნივერსიტეტი? ჩვენ არ ვიძლევით რჩევებს, ჩვენ არ ვართ საკონსულტაციო ფირმა,
ჩვენ ვასწავლით ადამიანებს. ვფიქრობ, ჩვენ შევქმნით პროგრამა, რომელიც ასწავლის ადამიანებს იფიქრონ, როგორ მიაღწიონ ცვლილებას რეალურ ვითარებაში. ეს არ არის აკადემიური, თეორიული, სავარჯიშო, არამედ რა უნდა გააკეთონ მთავრობის რეფორმისთვის, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლისთვის, ადამიანების მობილიზაციისთვის და ასე შემდეგ. და იცით, ჩემი აზრით ეს არის საკმაოდ წარმატებული პროგრამა. ჩემი აზრით ასევე მნიშვნელოვანია ქსელის შექმნა ქართველებისგან და ასევე ადამიანებისგან სომხეთიდან. წელს აზერბაიჯანიდანაც ყავდა მონაწილე, უკრაინელებიც არიან. დიახ, 2019-შიც იყვნენ, როცა მეც მონაწილეობდი. დიახ, მართალია. ქსურს შევქმნათ ქსელები, რომ ადამიანებმა, რომლებსაც სჯერათ დემოკრატიული ღირებულებების, შეძლონ თანამშრომლობა, ერთმანეთისთვის მხარდაჭერის შეთავაზება. ფიქრობ, მონაწილეები ამასაც აფასებენ, ამ ერთობის წევრობას და პირად კავშირებს, რომლებსაც ეს პროგრამა ქმნის. და სულ ბოლოს. რას ფიქრობთ, რატომ ხართ ასეთი მნიშვნელოვანი ბატონი ლავროვისთვის? ის ხშირად მოიხმობს თქვენს ციტატებს. არც თუ მთლად ზუსტად, მაგრამ თქვენს ციტირებას აკეთებს და იყენებს თქვენს კონცეფციას არგუმენტად. Concept as an argument for himself. You are the person თქვენ ხართ პირი, რომელიც დაასანქცირეს პირველივე ეტაპზე შეერთებული შტატების პრეზიდენტთან და მისი ოჯახის წევრებთან ერთად. ცხადია, რომ მნიშვნელოვანი ხართ ლავროვისთვის, მაგრამ რას ფიქრობთ, რატომ? Why do you think you are that? It's obvious you are important, but why? Well, I think for Lavrov, I mean, not in general. I think that the end of ფიქრობ, ისტორიის დასასრულის იდეა მართლაც აღიზიანებს ადამიანებს, რომლებიც არიან საბჭოთა სისტემის პროდუქტები, რადგან ის მათ ეუბნება, რომ მომავალი არ გააჩნიათ. ეს მათ აღაშფოთებთ და სავარაუდოდ ეს არის მიზეზი, რატომაც ლაპარაკობს ლავროვი ამაზე მუდმივად. And I think that's probably the reason that he keeps harping on that. Basically სინამდვილეში გარკვეული თვალსაზრისით საბჭოთა კავშირი არ მომკვდარა. მან გადაინაცვლა თანამედროვე რუსეთში. ისინი ეთაყვანებიან იმავე ისტორიას. ისეთივე იმპერიული მიზნები აქვთ. ისეთივე საქციელი აქვთ. მათ არ მოსწონთ იდეა, რომ ისტორიული განვითარების ჩიხში არიან. They don't like the idea that, they're a dead end in terms of historical development. He once said that you admitted that you ლავროვმა ერთხელ ისიც თქვა, რომ თქვენ აღიარეთ კიდეც უწინდელი შეცდომა, თუმცა ვფიქრობ, მათ იციან, რომ ისტორიის დასასრულის კონცეფციის მათი ინტერპრეტაცია მცდარი და რომ ლიბერალური დემოკრატია არ დასრულებულა. That's the liberal democracy hasn't ended. სამწუხაროდ ბევრ სინამდვილეში ყურადღებით არ წაუკითხავს არც სტატია, არც წიგნი და ამიტომაც ლაპარაკობენ ასე. კეთილი, დიდი მადლობა და წარმატებები პროფესორი. მადლობა.